ჩემი შემდეგი სტუმარი გახლავთ ძალიან ჭკვიანი, ძალიან ლამაზი ასტროლოგი ქალბატონი ნინო ხომერიკი. ქალბატონო ნინო, ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ. შემოდის ვეფხვის წელი, პირველი თებერვლიდან. ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის პირველ რიგში. საერთოდ აი მედალს რომ ორი მხარე აქვს 2022 წელი, ზუსტად აი ამ ხასიათის იქნება, იმიტომ რომ ის სიმბოლო, რომელსაც ატარებს 2022, ანუ ვეფხვი, თავისი სტიქიით ხომ ორი სახე აქვს. ერთის მხრივ ვეფხვი არის კატისებრთა ოჯახის წარმომადგენელი, რომელსაც უყვარს მოფერება, ალერსი, შეუძლია ერთგულება, თუმცა ნუ დაგვავიწყდება, რომ ეს არის მტაცებელი ცხოველი, რომელიც ნადირობს. ასევე თვითონ სტიქია წყალით საკმაოდ ცვალებადია, იმიტომ რომ გვალვაში ეს არის ხსნა და ხანძრის დროს, მაგრამ წყალდიდობის დროს ის სტიქია. თუ ჩვენ ზუსტად არ მიუხვდით ამ ცხოველს, რას გთხოვს ის ჩვენგან, მას შეუძლია იყოს ჩვენს მიმართ საკმაოდ კეთილგანწყობილი და დადებითი ცვლილებების მომტანი, თუმცა ამავდროულად შეუძლია რომ გაბრაზდეს კიდეც და ასე ვთქვათ, ბევრი ექსტრემი მოგვიწყოს მთელი წლის განმავლობაში, მანამ სანამ სტუმრად იქნება ჩვენთან 2022 წელი. ჩვენ გვაქვს ადამიანებს ერთი ძალიან ცუდი თვისება. ჩვენ ვიცით ჩაციკულები რაღაც რაღაცეებზე. არ გვეთმობა რაღაცები, არ გვიყვარს კომფორტი ზონიდან გამოსვლა. რატო კარგად ვზივარ და რატო უნდა ავდგე, ხო? ანუ, როდესაც ვისწავლით ნაბიჯების წინ გადადგმას და კომფორტი ზონებიდან გამოსვლას, სამყარო დაიწყებს დამშვიდებას. თუ შეიძლება ადამიანმა გამოიცვალოს თუ შეიცვალოს, არ ვიცი სიტყვა როგორ გითხრათ, მე ვარ ვერძი. შეიძლება რომ მე გამოვიცვალო ნიშანს. თქვენ შეგიძლიათ, არა, ნიშანს ვერ გამოიცვლით. არა, ნიშანს არა, მაგრამ თვისები. ანუ დაამუშაოთ ნეგატიური მხარეები თქვენი ნიშნის. ეს შესაძლებელია. ამას ვეძახით პროგრეს განვითარებას, ხო? ადამიანს როცა ეუბნები, რომ იცი რა, დადგა დრო, რომ შენ განვითარდე, განვითარდე, ეს იმას არ ნიშნავს, ორი წიგნით მეტი წაიკითხო, თქვა პირობითად, ხო? ეს ნიშნავს იმას, რომ აუცილებელია დაიწყო საკუთარ თვისებებზე მუშაობა, ჩაუღრმავდე იმ მინუსებს, რა გვიჭირს ჩვენ ყველაზე მეტად, საკუთარი შეცდომების აღიარება. აი ეს არის ჩვენი ყველაზე დიდი პრობლემა. ასტროლოგიასთან ასე დაიწყე ურთიერთობა. ამოვწერე ჩემი უარყოფითი თვისებები, რაც იყო და დაიწყე იმასთან ბრძოლა. რაც ბერცთან დაკავშირებით წერია, ზოგად გეუბნებით, ყველაფერი დაიწყე საწინააღმდეგოდ. რა კუთხით? მე არავარ ადამიანი, რომელიც პირველობისთვის იბრძვის. არავარ მოჩხუბარი, არა მაქვს აი როგორი პირველობის ისიცით, ნახეთ კონკურენტები. ვცდილობ ყველა გახდეს პირველი, მე მეჩდები პირველი. მიხვდით ხო რას გეუბნებით? ანუ აი ამ ცვლილებაზე კითხეთ. იცით რა, აქ უკვე ძალიან მნიშვნელოვანია არა თქვენი მზე, არა მე თქვენი მთვარესად დგას. და ეს მთვარე რას ნიშნავს? ნახეთ, აი ესია, მზე ეს არის ვიტრინა. ხო? მაღაზიასთან ჩაივლი, შეიძლება საერთოდ არ გქონდეს გადაწყვეტილი რა, სადღაც შეხვიდე რაღაცა შეიძინა, მაგრამ ისეთი გაფორმებულია ის ვიტრინა, რომ ძალიან მოგწონს, ხო? მიგაქცევინებს ყურადღებას. ეს არის ენერგია, რომელიც ან გიზიდავს, ან განგიზიდავს ადამიანისაკენ. მაგრამ ის, რაც ვიტრინის იქით ხდება, ეს არის უკვე მთვარე. თქვენი შინაგანი ბუნება, განწყობა, თქვენი დამოკიდებულება ადამიანების მიმართ. რა მინდა იცით კითხოთ? აი პირველი თებერვალი. აი რიტუალები აქვს თუ არა მნიშვნელობა? სიმბოლოებს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რა თქმა უნდა აქვს. აი რაც შეეხება ვეფხვის წელიწადს ახლა. ვეფხვი არის ჯიუტი, ძლიერი, მტაცებელი ცხოველი, რომელსაც არ უყვარს კონკურენტი. ანუ ყოველთვის თავის ტერიტორიას ნიშნავს, ხო? იმისათვის რომ პირველ რიგში სწორად შევხვდეთ ვეფხვის წელიწადს, ყველა ძველი სხვა წლის სიმბოლიკა უნდა გადავაგდოთ. გადავაგდო? აუცილებლად მოვაცილოთ. არ უნდა დავახვედროთ ვეფხვს, იმიტომ რომ ეს იქნება ინტერესთა კონფლიქტი. ანუ 2022 წლის განმავლობაში ჩაკეტავ სადმე.
თვითონ თილისმას რაც შეეხება, ნახეთ, წყლის ვეფხვის წელიწადი ხო გვაქვს. ანუ ნიშნავს იმას, რომ აი ძალიან კარგი იქნება მაგალითად ლითონის ან ნახევრად ძვირფასი მეტალის მაგალითად რო შევიძინოთ ვეფხვის ფიგურა ან ნინის ან ბროლის ხო? ანუ რასთან უნდა ასოცირდებოდეს? წყალთან უნდა ასოცირდებოდეს, ხო? მინა, ბროლი გამჭვირვალეა. ანუ შეგვიძლია რო ქონდეს. ვერცხლი? ვერცხლიც მეტალია, შეგვიძლია რო ქონდეს. მიმიხვდით? ანუ არ უნდა იყოს ხის. აა, ხის ვეფხვი არ უნდა იყოს. ხის არ უნდა იყოს. აი ამაზეა საუბარი. აჰა. კიდე რა უნდა ვქნათ? აა, ვეფხს არ უყვარს წითელი ფერი. ა ნარინჯისფერი, ვეცადოთ რომ კონდეს ესეთი შვიდი გარემო სახლში და არ უყვარს მოციმციმე შუქები. სახლში თუ კი გაქვთ სიმწვანე, ანუ აი ყვავილები მაგათად, ოღონდ ბუნებრივი უნდა იყოს, აუცილებლად და არახელოვნური ყვავილები. იდეალურია, იმიტომ რომ ძალიან ახლო გარემოა, ხო, ეს სიმწვანე ვეფხვისთვის, ხო, წყნარად მშვიდად გრძნობს ამ გარემოში ზოგადად, ასე ვთქვათ, თავს. რაც ეხება სუფრას, აი თქვათ, ხო, როგორ უნდა გავაწყოთ? Ну, რა თქმა უნდა, ხა ჩვენი სუფრის დატვირთვაც კბილეულია, ნებისმიერი ტიპის, ნებისმიერი სახის, ხილი და შეძლების დაგვარად, რა თქმა უნდა, ნებისმიერი კერძი ხორცისგან გაკეთებული. და რაც უფრო მეტი იქნება ხორციანი კერძი, მით უფრო უკეთესი, იმიტომ რომ ну, ვეფხვი ძირითადად ისაკვები ხორცია. ვეგეტარიანელი როა რა ვქნა? დავპატიჟოთ სხვა იმ სუფრაზე და მაინც გავაკეთებ. რა შეიძლება ბევრი მწვანილი გაწყობილი უნდა იყოს სუფრა მწვანილის ნაირსახეობი და ბევრი მწვანე ფერი სალათებით. ჩვენში არის რესურსი მოვიზიდოთ ეს ყველაფერი ზედმეტი ნივთების გარეშე. ადამიანის აზრებს აქვს მატერიალიზაციის უნარი. აი ხა თქვენ რო დაჭდეთ და იფიქროთ რომ თქვენ ცუდად ხართ და სიცხე გაქვთ, აუცილებლად ცოტა ხანში სიცხე აქვს, იმიტომ რომ იზიდავ ინფორმაციას. ამიტომაც როგორი განწყობაც გვაქვს და როგორც მივდივართ სადღაც, ხო? ანუ რო იტყვი რომ მე ეს გამომივა, ის აუცილებლად გამოგივა. ჩვენ თვითონ ვაპროგრამებთ ჩვენ თავს. ხალბატონ ნინო, ძალიან მინდა ჩემს მაყურებელს მიუხედავად იმისა, რომ ზოგადია მაინც უყვარს რომ ისმენს თავისი ზოდიაქოს ნიშანს, რა ელოდება თუ რა პროგნოზი კეთდება. ძალიან საინტერესო თარიღი გვაქვს ჩვენ, სარკისებური თარიღი გვაქვს, ასე ითვლება ნუმეროლოგიაში. აი დააკვირდით 22/02/2022. სარკისებურია ეს თარიღი, ხო? ეს არის თარიღი, რომელიც გარდამტეხი იქნება. მე ესე ვთვლი, იმიტომ რომ სხვათა შორის თებერვლის თარიღზე ბევრი რამ აქვს თვითონ ვანგასაც ნაწინასწარმეტყველები. ასე წერია ვანგას წინასწარმეტყველებაში, რომ ეს არის ჭირის დროს დაწყებული დღესასწაული. მაყურებელს მინდა ვუთხრა, რომ აი ამ დროს მოხდება ნელ-ნელა დღევანდელი ძიმე სიტუაციიდან გამოსვლა. ანუ შეიქმნება რაღაცა ისეთი ამ სამყაროში, რომელიც ჩვენთვის იქნება აი ამ თუნდაც იგივე ამ ეპიდვითარების, ხო, ჭირია, აბა რა არის, რა უნდა დაარქვა, ხო? დასასრულის დასაწყის. ბერძებისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი პერიოდი, იმიტომ რომ ბერძების ზოდიაქოს ნიშანში მაისიდან ოქტომბრის ბოლომდე სტუმრად შედის პლანეტა იუპიტერი. ეს არის პლანეტა, რომელიც მოდის დაახლოებით 11-12 წელიწადში ერთხელ. და ეს არის მათთვის ძალიან დიდი შესაძლებლობების, ასე ვთქვათ, მომცემი და ნუ მიზანდასახულობა და ამბიცია, ზოგადად ამ ნიშანს ისედაც არაკლია და შეძლებს აი ამ თავისი, ასე ვთქვათ, თავმოყარეობის, პატივმოყარეობის ამბიციის, ასე ვთქვათ, დაკმაყოფილებას ბოლომდე. რაც შეეხება კურვებს 2022 წელი, მათ მისცემს შესაძლებლობას იმისა, რომ აი გაიტანონ მოკლედ ეს ნეგატივი ბოლომდე თავიანთი ცხოვრებიდან და როგორც მათ უყვართ. Ну, კურო ეხა ფინანსური სახლის მართველია. კურომ რომ მოიგოს მილიონი, კმაყოფილი არ იქნება თუ მეტი შემოსავალი არ აქვს, იმიტომ რომ გადასარევად იცის, რომ იხარჯება. ისე პაციაზე მეც მაქვს ეგთვისებ. ბიზნეს დაიწყებს, სადაც სულ იქნება ეს შემოსავალი. ტყუპებს ცოტა უჭირთ,
აპრილის პერიოდამდე, იმიტომ რომ ნუ შავი მთვარე დგას და ნუ ისედაც ხო სულ გაურებულები არიან და ეხა საერთოდ გასამებულები და შოქში არიან ცოტა ხანი. 15 აპრილს დამთავრდება შავი მთვარის ტრანზიტი ტყუპი ზოდიაქოს ნიშანში და წლის მეორე და მესამე დეკადა საკმაოდ პოზიტიური აქვს და ნუ ვურჩევ რა ცოტაც გაუძლონ, ბევრი არაფერი დარჩენილა იქამდე და მე უკვე კარგად იქნებიან. აი კირჩხიბებს რაც შეეხებათ, აი კირჩხიბები უფრო ჯობია რომ აქტიურები იყვნენ წლის პირველ ნახევარში, იმიტომ რომ კირჩხიბი ძალიან ემოციური, ყველაფერზე შეუძლია ინერვიულოს, არის სანერვიულო, არ არის სანერვიულო, მაინც ნერვიულობს. ჯობია რომ ძირითადი ასე ვთქვათ, გეგმები დასახონ პირველ დეკადაში, ხოლო შემდეგ უფრო ორიენტირებული იყვნენ რაღაცა დასვენებაზე, გართობაზე, დადებით ემოციებზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ლომისთვისაც ძალიან კარგი პერიოდია, მაგრამ ლომს მოუწევს კომპრომისებზე წასვლა და ამის სწავლა, იმიტომ რომ ნუ ლომი ხო მეფია ზოგადად და უყვარს ეს ყურადღების ცენტრში ყოფნა. ლომებს უფრო აი დათმობებზე წასვლა, კომპრომისებზე წასვლა, გათვალისწინება მოუწევ, თუ კი უნდათ რომ თავიანთ სურვილებს ზოგადად მიაღწია. ქალწულებისთვის ცოტა ქაოსურობის შემომტანი იქნება 2022 წელი, განსაკუთრებით პირადი ურთიერთობების ნაწილში. ამიტომაც ვურჩევ, რომ არ ჩაიციკლონ არანაირ შემთხვევაში, ანუ გაცილებით უფრო მარტივად შეხედონ და აღიქვან ყველა ის პრობლემა, რომელიც შეიძლება მათთან მოვიდეს ამ პერიოდის განმავლობაში, რომ არ მოხდეს მერე ზედმეტი აქცენტების გაკეთება ამ პრობლემაზე. სასწორები მოაგვარებენ მაგალითად უძრავი ქონების საკითხებს ძალიან კარგად, ზოგადად საკმაოდ პოზიტიური წელია და წლევანდელი წელი სასწორისთვის, ბევრი სასწორისთვის არის დაოჯახების მომტანი წელი და ნუ როგორც იქნება, ნუ მიიღებენ იმ გადაწყვეტილებას, რომ ოჯახი შექმნენ. მორიელებს რაც შეეხება, მორიელი კომფორტის ზონას შეიქმნის მთელი წლის განმავლობაში. შვილდოსნებს და მერწყულებს მოუწევთ ისევ კვლავ განვითარებაზე და განათლებაზე ზრუნვა. და რაც შეეხება თევზებს, თევზების წელია, მოდი ესე ვთქვათ, რა ფაქტიურად, იმიტომ რომ პირველი დეკადა და მესამე დეკადა 2022 წელს თევზებში დგას იუპიტერი. ერთ-ერთი საუკეთესო პერიოდია ამ ზოდიაქოს ნიშანს. შეუძლია ნებისმიერი გადაწყვეტილების მიღება, შეუძლია ნებისმიერ რისკზე გასვლა. ერთადერთი რაც მას მოეთხოვება, ეს არის ცოტა მეტი აქტიურობა და ცოტა მეტად, ანუ აკვარიუმიდან უნდა გამოვით. უღრმესი მადლობა მინდა გადაგიხატოთ და დამპირდით, რომ მოხვალთ კიდე. აუცილებლად. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მოწვევისთვის. დიდი მადლობა თქვენ. გაიხარეთ. მადლობა.